გამარჯობა. დღეს არ გვექნება როგორც ყოველთვის სტანდარტულად საჯარო გაშლა, დღეს უნდა გასწავლოთ ფინანსური სანთლის დამზადება. ჯერჯერობით აღმავალი მთვარე გვაქვს და სანამ სავსე მთვარე იქნება და სავსე მთვარის პერიოდში შეგიძლიათ რომ ეს გააკეთოთ. ტექსტს დავტოვებ ვიდეოს ბოლოში, მანამდე გაჩვენებთ როგორ კეთდება ეს. სამ სანთელს ვკრავთ ერთად სიმტყეზე. ისეთი დაგვჭირდება ორი ცელი და სამი ასე. სასურველია თუ გამოიყენებთ თაფლის სანთელს, იმიტომ რომ უფრო მარტივია მათთან მუშაობა. პარაფინი მაქვს ეხლა მე და ეს ტყდება. ესე. ერთი ნაკეცი გავაკეთეთ. ესეთი უნდა გავაკეთოთ კიდევ ორი, საერთო ჯამში სამი. ეს. ის მეორეს პირველი და მეორე მხარე ეს ორი და ესეც სამი. ესეც მესამე. შემდეგ რას ვაკეთებთ? ამას ამოვწევთ და საათის ისრის მიმართულებით ვატრიალებთ, უფრო სწორედ, აი ამას ესე. აი ეს რო არ დაგემართოთ, ამისთვის ჯობია რომ გამოიყენოთ თაფლის სანთლები, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს მწვანე ფერის. შემდეგ რას ვაკეთებთ? ვიღებთ ჭურჭელს და მარილს. ამას მოვათავსებთ მარილში, ავანთებთ აუცილებლად ასანთით, ტექსტს კი, როგორც კი ავანთებთ ამ სანთლებს, უნდა წავიკითხოთ შელოცვა აუცილებლად 6ჯერ. დაგიტოვებთ ტექსტს და ნარჩენები აუცილებლად შემდეგ უნდა გაიტანოთ, დატოვოთ ხის ქვეშ და სასურველი იქნება თუ დააყრით ზემოდან შაქარს, მოასხავთ თაფლს ან რაიმე ტკბილელს, თუ კამფეტს დაუტოვებთ, მაშინ აუცილებლად უნდა იყოს გახსნილ მდგომარეობაში. როგორც კი მოუკიდებთ და ყველა სანთელს მოეკიდება ცეცხლი, უყურებთ ცეცხლს და კითხულობთ ამ ტექსტს. ან 6ჯერ, ან შეგიძლიათ სანამ არ ჩაიწובה ბოლომდე, თუ სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ სანამ არ ჩაიწובה სრულიად ეს სანთელი და არ ჩაქვრება, იქამდე წაიკითხოთ ტექსტი რამდენჯერაც მოასწრებთ.